ოფიციალურმა ფირმა გააკეთა ოფიციალური განცხადება, რომ 53-ე სკოლაში აღდგენილია, ნაწილობრივ აღდგენილია სასწავლო პროცესი. მე მგონი თქვენ თვითონაც ხედავთ, რამდენად სწორია ეს განცხადება და რამდენად არის აღდგენილი სასწავლო პროცესი. და თუ მაშინ ამას ქვია, რომ სასწავლო პროცესი აღდგენილია, იმ პიროვნება სასწავლო პროცესზე წარმოდგენა არ ქონია მას. ირადათ რომ ამ ამბავს შესახებ და მან უარყო და დატოვა სკოლის ტერიტორია. არ გამოჩენილა. ილაძე გოგიტა თუ გიორგის თავი. ანუ სამეცო შემიშოს განხერ სამცხის მუშაობა. კი, ანუ მანდატური არ ვიცი ხო ზუსტად მანდატურების სამსახურიდან იყო, იმიტომ რომ სხვა ვერ დაავალებდა მანდატურებს ამის შესახებ, სახელი და გვარების გაგების შესახებ. გაუმარჯოს მარიას, იმიტომ რომ ის არის ერთადერთი დირექტორი, მეც მართლა ყველა ამარას გვაქვს რაულ ძალადა.